რუსთავი ორში საახალწლო სამზადისი არხი 2023 წლის შესახვედრად განსაკუთრებულად ემზადება. ალბათ გაინტერესებთ, რას ნახავთ ჩვენ საახალწლო ეთერში. თქვენთვის უკვე კარგად ნაცნობი გადაცემები და მათი წამყვანები საინტერესო სიურპრიზებს პირდებიან. ბევრი სიცილი, სიმღერა, ცეკვა ახალწელს უნდა უყუროთ მხოლოდ რუსთავი ორს. ასევე ახალწელს გაიგებთ, ვინ გახდება საქართველოში ყველაზე რეიტინგული შოუს, პრაიმ ჰაუსის გამარჯვებული. საახალწლო ეთერში ნახავთ გრანდიოზულ კონცერტსაც. თქვენ გელით მუსიკალური დებიუტები, რუსთავი ორლები, მათ შორის ჩვენს შოუ ბიზნესის ვარსკვლავთან ერთად შევწდებით თქვენთვის სიმღერით. ხადი, ეს ყველაფერი არ არის 31 დეკემბრის ღამეს გელოდება წლის ბოლო და შემაჯამებელი კურიერი. რუსთავი ორი აგრძელებს ტრადიციას, რომელსაც წლების წინ ჩაეყარა საფუძველი. ახალი წლის ღამეს თქვენ ნახავთ ჟურნალისტების, პოლიტიკოსების საახალწლო ეპიზოდებს, ახალი მომენტებს ასევე, რომლებიც ტელეკამერების წინ ხდება და მხოლოდ საახალწლო ეთერში ხდება. მარიკა გოცირიძე უფრო უკეთ გაჩვენებს, როგორ ვემზადებით 2023 წლის შესახვედრად რუსთავი ორში. შემოქმედებითი არეულობა, დეკორაციები, რეკვიზიტები, წამყვანები, სტუმრები და ახლა ყველა პავილიონში იწერება სხვადასხვა სადღესასწაულო გადაცემები. ჩვენ ყველა კაცი შეგახედათ. აქ რუსთავი ორის მთავარი საახალწლო კონცერტი იწერება. რასაც ახლა გიჩვენებთ, 1 იანვრის გადაცემაში არ მოხდება. არაფერს არ წარმოვაკრავი ნორდაში. ეს ხდებოდა კადრს მიღმა. ეთერში ნახავთ ამას. ეს არის ექსპერიმენტი და ახალი და მაყურებლის თვითონ ძალიან საინტერესო ამ ვერსიების მოსმენა, რასაც ჩვენთან მოიცავს. კარგად ძავარე რუსთავი, ყოველთვის მაყურებელს აძლევს საშუალებას, რომ უყურონ და ისიამონ რაღაცა სიახლე და ეს იქნება ის სიახლე, რომელიც 1 იანვარს გავა. ძალიან ბჭყიალა შოუა. ნამდვილად. რუსთავი ორმა სპეციალურად ახალი წლის დღესასწაულისთვის ერთმანეთისგან პროფესიით, სტილით თუ გემოვნებით რადიკალურად განსხვავებულები დააწყვილა. ჩემი 98 წლის ასაკში მე რო გადავხედე. ყველაზე მეტად ეს ტელევიზია მიყვარს. ხალხის სიყვარული არაკლია, მაგრამ უფრო მეტი და მე კიდე 1-40 წელი გადავეღე. მადლობთ. საპატიეთ შეცდომები. ამ პავილიონში დღესასწაულის განუყოფელი ნაწილი საახალწლო სუფრა დაგხვდა. ქალაქური სიმღერები, ცნობილი თამადები და ტრადიციული სადღეგრძელოები. რა ფორმატია ნახე? მე ვარ და ეხლა ველოდები სტუმ. სუხალისი, სუკისკისი, სუსიმღერა, სუცეკვა თამაში, ურულები ჭკვიანი ხალხი აღმოჩნდა, რომ სუფრას იწყებენ მშვიდობის სადღეგრძელოები და ვეცდები, რომ ყველას მშვიდობის სადღეგრძელოები დავაწყებინო. დაუცებად ვიწყებთ მშვიდობით, შემოძვირფასებულ ყველაზე მაგარ არხზე, ყველაზე მაგარ შოუში და ყველაზე მაგარი შოუ ელოდება რუსთავი ორზე ყველაზე. რუსთავი ორი იქნება ფეხბედნიერი მეკვლე ყველა მაყურებლის ოჯახში. როგორ უმასპინძლეს მეკვლეს სხვადასხვა რეგიონებში ყველასათვის საყვარელმა ოჯახებმა, ნახავთ 1 იანვარს. რუსთავი ორის მაყურებელი ნახავს ყველა ჩვენს გადაცემას საახალწლო ფორმატში, რაც იქნება ძალიან საინტერესო, ძალიან სახალისო და 1 იანვარს რუსთავი ორზე გავა პროექტი მეკვლე. რუსთავი ორი იქნება ყველა ჩვენთანგან ის მეკვლე და ჩვენი კამერა შევა ყველა იმ ოჯახში, რომელთანაც ალბათ გვინდა რომ ახალ წელს ვიყოთ, ან ახალ წელს ერთად შევხვდეთ. ეს იქნება ძალიან საინტერესო. ამ პავილიონიდან განსაკუთრებული მხიარულების და სიცილის ხმები გამოდის. სტუდია პაატა გულიაშვილს აქვს დაკავებული, რაც იმას ნიშნავს, რომ ახალ წელს რუსთავი ორის მაყურებლის ოჯახებში იუმორიც ბევრი იქნება. აი ესეთი დრო არის, რომ ნაბახუსებზე კარგად გაბუჟბუჟებულს რომ ჭირდება, რომ სიცილმა გამოიყვანოს ასგრამთან ერთად. ყვავს ქსოვრელები, იმიტომ რომ ძალიან კარგი იქნება მათი მელოდიები, მაგარი სტუმრები გვეყოლება. ასე რომ არ მოიწევთ ჩვენ არსე ისე როგორც სხვა გადაცემებიც, მაგრამ რაღდგან კომედიურ განყოფილებას ჩვენ ვქმნით, იმედი მაქვს რომ კარკასიესე დაგაყენოთ. მაყურებლის ჯანმრთელობაზე პასუხისმგებელი გადაცემა 31 დეკემბერს მკურნალობის არატრადიციულ მეთოდებს მიმართავს და არასაახალწლო განწყობას ცეკვა სიმღერით მოარჩენს.
چه بوم خیلی چه اسم آوره بلبس میره بود سه بار چه اسم آوره بلبس میره دلیل سخالیسه گزینه گذاشت همه شو ببیشم تا وازه فرات ریالوت کانس خوب باری چه مطلبی تاوری ساتی داره چه میزود کانس خوب باز دارم تو کار میری چه مطلبی خواهد داد قایلایی چونی ما قرار کی صورت اولف سیخاروس بدنیه رو باز داره تو تاواریا چه مطلبی این سنت هر از سخلا پاویلیونشی امزاده با سعی میاره شیگاده تا میشه سرت مودی تو نخود فینالشیم دک ویدو با درس سا ساولی اجازه بگوند و چطور فرماتی شد سوالی داد که من توی ساقوارلی اوری او ساقوارلی سیچ گوپی مکوله باست عمره تکنیک نبیم زاوره بیدم میوره پورته چه سبا میساد سا اینترسوها روملی کندی موی کبس سیم غیره بی بیوری قایدان چخوا با ردک ما اونده ایک نبادا وی خوره تبا را اونده کند ساخت لایتری استارت دیلیس رواست آذی ای غبستات کلیس بولم شیدو بیان دیلاس گویسروپس دیلم شیدو بیس ساخت ولام. دیلم شیدو بیس. ولی بیان قویل از سعی اینترست دار قویل از مگاریش تو مربی رات کم اوندا آسیب تلس نشاند زنی گفت دیلم شیدو بیس ساخت ولشی آچی کس داتی کس ساخت دا ایسینی رژیونز گا مغرب اند میده تا کس تو دیاز گا مغرب. زلیم پیرادی دا جادوس نوری آخری تلی آلوده با چون استله ما. مگلشون اگایک بیزد چون تنه هت. ایترز گانه گرزوبس شواد غیم ساخل صلوت کوک نبا گده سره و گانس قبا بیوری چکوا بیوری سیم غیرات گمریلی ساچمه لی ساخه بی گمریلی ساچمه لی سکوک نبا گان خاصیت زوی کنبا ده تکونس گانس قبول لبا ساگی مطلب برمو میکروفون شی بیلا بای توک ایرامه ساوک اتی سوار سبوب ساخل صلوت الا پرس کچو لبا کنه قرب کوریر چخرا سادزه اوچتا ترتمه دکم بر چخرا سادزه ایکنه با کوریری ایستی روگورت آرست روس متلیت لزگان مالو باشی سپیسیالوری رپورتاشه بیت مودم سریوزول کوریر لبسکی نخبت اون خرخول سیتواتسی بشی آنو قدربس روم لبسه ترکیوی متلیت ایلیم خلو دامیر تیدغیستوی سی نخبس کوریری این خود سکولاد ساینترسو کادرپس رو مثلاً سلز گانلو باشی چون ما قرار بله ورفه داشت است رو مسکولاد پریک نیم بهوری کوریزی بهوری سینگرا بهوری کارگیان باورم استعلی تواصلات پوزیتیو سامی پینالیستی آرخسات لیس بلوک اولمیناتیوری مومنتی ما قرار بله پاوریتیش در ریتینگ بیس لیدریس پرایم هاوسیس پینالیک نبا آخرین لیش مسلسل نرتاد سنوبلی گفته با بین مویگپس نمر پیروی ریالیتی شو سکوتالشی